გამარჯობათ. დღეს მე ვიყავი ჩემს სკოლაში. იქ მე მოვსულა თურმე ბაბუაჩენ. არის კაზე უკითხია აზასთანაო, ის ბავშიოდა. წავიდა უკვე ის ბავშვებიო, უთხრა იმ თურმე იმ განაღობა. Арада, მე ვიყავი ზემოთ, მეორე სართულზე და ფიზკულტურა იყო. Адам, მე ბაბუაჩემი წამოსულა და ვერ გოგია საყოფილვარ. მე მამაჩემმა რომედიოდა თურმე იქეთ და უფშვიდა ბაბუაზე. მე მოიხადა თურმე ბაბუა მაგეთ ბანჯისკენ ბენდა. Адам ლუშა მოხედია, მამიკოს დაუზახებია, მოსულია მარიამი, ხო და მე მოვედი ახლა სახლიში ვარ. სახლი ვარ. გიზე რა გიგა? გიგო რა ლოგიზა ვარ, გაწოლილი ბავაჩება, მეური სურათები გადავიღო. გიგო რა ლოგიზა და არ ამგოლია გიგო რომ ცოცხალი რომ დამტაოს. იმდენს ვერწავს მე ლაგინ ბავა ბუჯგალე ახლა. და რომ დავხტელა. აი ეს მე მომიარე ახლა. გეგონ ას ლაგინია ეს. ჩემი ლაგინია იქეთ აბა კი ბატონო. ხოლა ეს რა კიდე გიორგის გადასაფორებელი. აი. და ხარ მეტყვი ეს კარამელი მამაჩა. სურათი. აი, აბა, კარგად იყავით ახლა. მე. უნდა წევიდე? სხვა?